რა ასაკიდან უნდა დაიწყონ ბავშვებმა ინგლისურის სწავლა? სხვადასხვა ასაკებად დავყოთ. შენი აზრით რომელია საუკეთესო ასაკი? აღარ მე რო გითხარი მანამდე ის. აუ, მაგას ვამბობდი. აი, მანამდე რაც გეგონა ის თქვი. აი, არ ვიცი, ალბათ 9-10 წლიდან, ალბათ. საერთოდ 0-დან 6 წლამდე ეძახიან ოქროს ფანჯარას, როდესაც ყველაზე მარტივად შეუძლიათ ბავშვებს ენის სწავლა. აქ არ არის მხოლოდ საუბარი უცხო ენაზე, ზოგადად ენის სწავლა. თან ეს ხდება გაუაზრებლად, როგორც საკუთარ მშობლიურ ენას სწავლობენ, მიმიქრინგით, ესმით და შემდეგ იმას იმეორებენ, ანალოგიურად სწავლობენ უცხო ენასაც და ეს ბილინგური ბავშვები, ანუ ორენოვანი სიტყვაზე, ან თუნდაც უფრო მეტენოვანი, აი ამ ასაკში შეიძლება იყოს. აი ხო ძალიან ხშირად გაგიგია, იგივე შენი მეგობრებისგან, ვისაც პატარა ბავშვები ყავთ, რომ ჩემო შვილმა მულტფილმებით, ან YouTube-ით, ან რაღაცა თამაშებიდან ისწავლა და ფანტასტიკურად საუბრობენ მართლა და აქცენტიც აქვთ მაქსიმალურად ბუნებრივი, აი native speaker-თან მაქსიმალურად მიახლოებული, იმიტომ რომ ეს არ ხდება სწავლის, აი რასაც ისეთ სწავლას ვეძახით ხო, აკადემიურ სწავლას, როგორც გითხარი, გაუაზრებელი არის უბრალოდ იმის გამეორებით, რაც ესმის და ეს არის ოქროს ფანჯარა. 7-დან 12 წლამდე უკვე ასევე შედარებით მარტივი არის. აქაც ნაკლებად არის ისეთი აკადემიური სწავლების ტიპი. ძირითადად აი ისეთი თამაშებით, როლური თამაშებით, რაღაც სხვადასხვა ტიპის აქტივობებით, რაც ბავშვებისთვის არის ონლაინ თამაშებით. ონლაინ თამაშები იქნება თუ სხვადასხვა ამ ასაკის ბავშვებისთვის, აი ის პროგრამა, რასაც ჩვენ ვიყენებთ დაუშვათ ამ ასაკის ბავშვებისთვის, ზუსტად ამას ითვალისწინებს, არ არის ესეთი აფიოთ აკადემიური ხო, მხოლოდ რაღაც სახელმძღვანელო და workbook-ი, იმიტომ რომ ამით ბავშვებს ვერ დააინტერესებდა საკმაოდ ღლის. პირიქით უნდა იყოს ისეთი აქტივობები, ოღონდ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა ხორციელდებოდეს იმ სამიზნე ენაზე და ესეც საკმაოდ კარგი ასაკი არის. უკვე 13-დან სადღაც 20 წლამდე, დასწავლის ასაკამდე, შენ ასაკში, აქ უკვე არის აი აკადემიური გააზრებული სწავლა შემოდის, სადაც რა თქმა უნდა შედეგები ძალიან კარგია, ძალიან სწრაფია, მაგრამ ცოტა მეტი ძალისხმევა სჭირდებათ. ზრდასრულ ასაკში უკვე აი 20 წლიდან ზევით ნებისმიერ ასაკში არის შესაძლებელი ენის სწავლა, ესე ვთქვათ, 70 პლუს სტუდენტებიც ყავს ჩვენ ბრიტანულ ცენტრში, უბრალოდ რა თქმა უნდა ცოტა უფრო რთული არის ამ ასაკში, ნუ თუ ისეთი მეთოდით არ სწავლობთ, რითაც ჩვენ ვასწავლით ხო, ქალანის მეთოდით, რომელიც ზუსტად ამაზე არის, პირდაპირ მეთოდია. კარგი ნინო, მადლობა.